რასაც ახლა გეტყვით, ალბათ მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში მთელს საქართველოში ნამდვილ შოკს გამოიწვევს. ამიტომ მომისმინე ბოლომდე და რაც მთავარია, მე არც პოპულარობისთვის ვიბრძვი და არც სიმდიდრისთვის. ჩემი მიზანი ამ ყველაფერზე ბევრად უფრო მაღლა დგას. ვისაც ეს არ ესმის ან უბრალოდ ჩემი არ ჯერა, გზა ხსნილია. ყველას წარმატებას გისურვებთ, უფალი გფარავდეთ. მზად ხართ? მორიგ საიდუმლოს ვასაჯაროვებ. ჩვენი ისტორიის სათავეები რეალურად ბევრად უფრო ფართო, გლობალური და იმპერიული მასშტაბისაა, ვიდრე ის, რაც სახელმძღვანელოებში წერია. ამ ისტორიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გვერდი ტიგლათ-ფილესერ მესამისა და ნაბუქოდონოსორ მეორის ეპოქის გეოპოლიტიკურ სივრცეში იღებს სათავეს, რაც საბოლოოდ ბაგრატიონთა დინასტიის აღზევებით გვირგვინდება. ძველი წელთაღრიცხვი 921 წელს სოლომონ მეფის გარდაცვალების შემდეგ ისრაელის ერთიანი სამეფო ორად გაიყო. ამის მიზეზი გახდა გადასახადების სიმძიმე და მეფე რობოამის სოლომონის ძის უარი ხალხის თხოვნაზე შეებსუბუქებინათ ტვირთი და გადასახადები. ისრაელის სამეფო ჩრდილოეთით მოიცავდა 10 ტომს, დედაქალაქი გახდა სამარია. იუდეას სამეფო სამხრეთით მოიცავდა იუდასა და ბენიამინის ტომებს, დედაქალაქი დარჩა იერუსალიმში. ისრაელის სამეფოს პირველმა მეფემ იერობოამ პირველმა პოლიტიკური მოტივით აღმართა კერპები, ოქროს ხბოები დანსა და ბეთილში, აგრეთვე მელეხის იგივე მოლოქის კერპი. მას ეშინოდა, რომ თუ ხალხი იერუსალიმში იუდეას სამეფოში ივლიდა სალოცავად, ისინი კვლავ გაერთიანდებოდნენ სამხრეთთან. ამ ქმედებამ საფუძველი ჩაუყარა ჩრდილოეთის, ანუ ისრაელის სამეფოს სულიერ და ფიზიკურ განდგომილებას იუდეას სამეფოსთან. საინტერესო დეტალი, იერობოამ პირველმა ადამიანების მსხვერპლად შეწირვა ოფიციალურად დანერგა როგორც რიტუალი. ადამიანების მუხისთვის შეწირვა იყო რიტუალის ნაწილი. მეფე ტიგლათ-ფილესერ მესამემ ისარგებლა ებრაული სამეფოს დაყოფით, საწყის ეტაპზე ჩრდილოეთ ტერიტორიები დაიპყრო, ხოლო ძველი წელთაღრიცხვით 722 წელს სამარიაც დაეცა. ასურელებმა ისრაელის 10 ტომის მოქალაქეები მასობრივად გადაასახლეს იმპერიის აღმოსავლეთ პროვინციებში, ხაბორის, გოზანის მდინარეთა გასწვრივ და მიდიის ქალაქებში, მათ შორის ჰარაში. არსებობს ვერსია, რომ ამ პერიოდში მათი ნაწილი საქართველოს ტერიტორიებზეც დასახლდა, ხოლო ნაწილმა დღევანდელი ირანის აღმოსავლეთით გადაინაცვლა. მათმა უმეტესობამ ზურგი აქცია წინაპრების რელიგიას და იწამეს იმ კერპების, რომელთაც მათ ვერ უშველეს. იერობოამ პირველმა ოფიციალურად დანერგა ადამიანთა მსხვერპლ შეწირვის რიტუალი, რომლის დროსაც კერპ მელეხს ადამიანებს, კონკრეტულად ჩვილებს წირავდნენ. ისრაელიანელებმა ეს სასტიკი და არა ებრაული რიტუალი სამწუხაროდ საქართველოს ტერიტორიაზეც გაავრცელეს. ამ რიტუალის აუცილებელი ატრიბუტი გახლდათ მუხა, რომლის ირგვლივაც აგიზგიზებულ ცეცხლში ყრიდნენ ადამიანებს. ამ ყველაფერს ბიბლიაც ადასტურებს. წაბილწა თოფეთი ჰინომის ზეთაველზე რომ იყო, რათა არავის გაეტარებინა ცეცხლში მოლოქისთვის თავისი ვაჟი ან ასული, დაამტრია სვეტები და გაჩეხა მუხნარი ადამიანის ძვლებით ავსო ის ადგილი. ბეთელის სამსხვერპლოც და ისრაელის შემაცნენელიც იერობოამ ნაბატის ძის გამართული გორაკი, ეს სამსხვერპლოც და გორაკი დაანგრია. სწორედ ისრაელის სამეფოს დაცემიდან იწყება საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ამბები. ქალდეველები, რომლებიც წყაროებში ბაბილონის მკვიდრებად მოიხსენიებიან, რეალურად იყვნენ ქართული გენის მატარებელი სამხედრო-პოლიტიკური ელიტა, რომლებიც მჭიდროდ იყვნენ დაკავშირებული ჩვენთან, ქართველებთან. ეს იყო ძალა, რომელმაც ნაბუქოდონოსორის მეთაურობით შეძლო თითქმის მთელი აზიის დამორჩილება და კულტურული დომინაცია დაამყარა ამ ტერიტორიაზე. ნაბუქოდონოსორი არ ყოფილა უბრალოდ მეფე, ის იყო დიდი სტრატეგიკოსი, რომელმაც მასობრივი დეპორტაციებითა და მოსახლეობის მიზანმიმართული გაფანტვით მთელი რეგიონის დემოგრაფიული და პოლიტიკური არქიტექტურა თავის სასარგებლოდ შეცვალა. ძველი აღთქმა გვამცნობს, რომ მაგრამ ისინი აბუჩად იგდებდნენ მოციქულებს, არად აგდებდნენ მის სიტყვებს და დასინოდნენ მის წინასწარმეტყველებს, ვიდრე მის ერს უფლისაგან უსაშველო რიცხვა არ დაატყდა. მოულინა მათ ქალდეველთა მეფე
და מחვილით ამოხოცა მათი ჭაბუკები საწმინდარის სახლში. არ დაინდო არც ჭაბუკი და არც ქალწული, არც მოხუცი და არც თმაჭაღარა, ყველანი მის ხელში ჩაყარა. מחვილს გადარჩენილნი ბაბილონში გადაასახლა და იყვნენ მისი და მისი ვაჟების მორჩილნი სპარსეთის მეფობის დამყარებამდე. სწორედ ამ იმპერიული პროცესების ფონზე ჩნდება არიან ქართლის ისტორია, რაც ჩემთვის მხოლოდ გეოგრაფიული ცნება კი არა, არამედ არეიდან ქართლამდე განვლილი ისტორიული და დინასტიური გზაა, სადაც აზო ცენტრალური საკვანძო ფიგურაა. საწყის ეტაპზე მისი გვარი მიდიელების სამეფო კარზე დაწინაურებული იყო, თუმცა კიროს დიდის მიერ მიდიისა და ბაბილონის დაპყრობის შემდეგ აზოს წინაპრები დევნილებად იქცნენ და შორეულ აღმოსავლეთში მოუწიათ გადაცხოვრება. ალექსანდრე მაკედონელს დევნილი აზო და მისი ოჯახი ეხმარება, რის გამოც მაკედონელი მას როგორც მის მხარეს მდგომ ადგილობრივ დიდებულს დაასახლებს ახლად დაპყრობილ პროვინცია ქართლში. ასევე საინტერესო დეტალია, რომ ძველი წელთაღრიცხვით მე-6 საუკუნის 30-იან წლებში დღევანდელი პაკისტანის ჩრდილოეთ ნაწილში არსებობს დასახლება არეია, იგივე ჰარეია ან ჰაბრეია, რაც ჰებრეულს უკავშირდება. აქვე არის დასახლება ჰებრათი, იგივე ჰებრეთი, რაც გვაფიქრებინებს, რომ შესაძლოა ჩვენი ისტორიული კუთხე ჰერეთით სწორედ ჰებრეთი იყოს. სწორედ ეს არეია არის არიან ქართლი, საიდანაც გადმოცემით აზოს წამოუყვანია ებრაელების 18 სახლი და დაუსახლებია მცხეთაში. მანამდე ქართლს მართავდნენ მამასახლისები მემკვიდრეობითი უფლებით. მცხეთელი მამასახლისებიდან დღესდღეობით ცნობილია ორი. პირველი მცხეთოსი და უკანასკნელი სამარა, რომელიც ალექსანდრეს ლაშქართან უთანასწორო ბრძოლაში დაიღუპა. სამარა და სამარია. რა საინტერესო პარალელია რა? სამარია ხომ ისრაელის დედაქალაქი იყო. ქართლის ცხოვრებაში ვკითხულობთ, ხოლო ამან ალექსანდრემ მოსწყვილდა ყოველი ნათესავni შერეულნი თვინიერ ქართლოსიანთა და ურიათა. ეს იმას ნიშნავს, რომ ებრაელები და ქართველები ერთად იბრძოდნენ დამპყრობლის წინააღმდეგ, რის გამოც ალექსანდრეს სჭირდებოდა აზო, ადამიანი, ვისაც მათი ენა ესმოდა და ვისაც დაემორჩილებოდნენ. აზომ თავისი მმართველობის პერიოდში ქართველებს თავს მოახვია კერპ-თაყვანის მცემლობა. საინტერესო დეტალი, აზოს მამის სახელია იარედი ან ჯარედი. სახელი იარედი ებრაულად პირდაპირ მნიშვნელობით ნიშნავს ის, ვინც ჩამოვიდა დაშვებულს ან დაცემულს, როგორც ბოროტების სინონიმი. მოგვიანებით მცხეთის მამასახლისი სამარას ძმისწული ფარნავაზი ეგრისის მთავარ ქუჯისთან და საქართველოს ერთიან ჯართან ერთად დაამარცხებს აზოს. გადამწყვეტი ბრძოლა მოხდა არტაანთან, ნაქალაქევსა თანა არტაანისასა, რომელსა ერქვა მაშინ ქაჯთა ქალაქი, რომელ არს ჰური, იგივე ური. აზო ამავე ბრძოლაში მოკლეს, თუმცა მისი შთამომავლები არ გაწყვეტილან. მათ არტაანის ურის ციხესიმაგრეს შეაფარეს თავი. სიტყვა ურ ჩანაცვლდა სიტყვა არით და ურთანადან მივიღეთ არტაანი. ბაგრატიონთა დინასტიის აღზევება არ ყოფილა შემთხვევითი. იქნებ აზოს გენეტიკური კოდი არის Q, ისევე როგორც ბაგრატიონების. არავინ იცის აზო რომელი ტომელი ებრაელი იყო, მაგრამ ფაქტია, რომ არასწორად გვასწავლეს ისტორია და შეიძლება ის სოლომონ მეფის შთამომავალიც კი იყო. აზო წარმართულ ტრადიციას მიყვებოდა, ის დგამდა გაცისა და გაიმის, ან იქნებ გოიმის კერპებს და თავად სწირავდა მსხვერპლს, მათ შორის ადამიანებს. საწყის ეტაპზე იუდეას სამეფოც ერთგულად ინარჩუნებდა ჭეშმარიტ სარწმუნოებას, თუმცა დროთა განმავლობაში მათ კერპ-თაყვანისმცემლობა აირჩიეს. აზო არის ისრაელიანთა ტომიდან, ხოლო ბაგრატიონები იუდეას ტომიდან. სამწუხაროდ ეს ყველაფერი ჯერჯერობით უცნობია. თუმცა ფაქტია, ჩვენ არ ვართ არიან ქართლიდან, ჩვენ ვართ ქართველები, ხოლო არიან ქართლი არის გზა, რომელიც გაიარეს ებრაელებმა არიიდან ქართლამდე. თუ ბოლომდე მომისმინე და ეს თემა შენთვის საინტერესო აღმოჩნდა, არ დაიზარო, გამოიწერე არხი. ეს მხოლოდ დასაწყისია.